ბათუმში სტრიტ-არტ ფესტივალის ფარგლებში მოხატული კედლები დააზიანეს. Ქუჩის მხატვრების მიერ შესრულებულ ანიმაციური ნახატების უმეტესობაზე ზემოდან სხვადასხვა შინაარსის წარწერებია გადაწერილი ან გადახატული. ბათუმელები ნახატების დაზიანების ფაქტს ახალგაზრდების არასათანადო აღზრდას უკავშირებენ. დაზიანებების შესახებ გულის ტკივილს გამოთქვამენ. თავად სტრიტ-არტ ფესტივალის ორგანიზატორი ფაქტს საზოგადოებაში სილამაზის აღქმის უუნარობით და თვითშეგნების ნაკლებობით ხსნის. მირანდა ჩარკვიანი მიიჩნევს, რომ ის ადამიანები, ვინც ასეთ ქმედებებს ჩადიან, ამით საკუთარი შესაძლებლობის ერთგვარ წარმოჩენას ცდილობენ. ფესტივალის ორგანიზატორი ყველა იმ ადამიანს, ვინც აღნიშნულ ნახატებზე გადაწერითაა დაკავებული, თანამშრომლობას თავაზობს. ძალიან კარგია და ეს არის მხატვრობის გამოხატვა. საერთოდ არ მომწონს, რომ ადამიანი რაღაცას აზიანებს და ეს ხდება ძალიან ხშირად. ეს აღზრდის ის არის პრობლემა. ადამიანი უნდა იზრდებოდეს ოჯახში, ოჯახიდან და რო გამოდის გარდა კედლის გარდა, მეგერ ქუჩას აზიანებენ და გაკეთებულს აზიანებენ სილამაზეს. სამწუხაროდ ამ ახალგაზრდებმა ვერ გაარჩიეს ეთყობა ლამაზი კედელი ულამაზო კედელისაგან. თქვათ, არ იციან რაცა ესთეტურის დაფასება არ უსწავლიათ. Ну, ეს პრინციპში ვერ ვიტყვით, რომ სრულად მათი ბრალია, ეს ალბათ იმ გარემოს ბრალია, სადაც ისინი ყალიბდებიან. კარგი გამოსავალია თუ იმ ბავშვებს, რომლებიც ამით დაინტერესებული არიან და უბრალოდ არ იციან ეს როგორ გააკეთონ და აი ამ არცოდნაში აზიანებენ კარგად გაკეთებულს, თავაზობთ კიდევ ერთხელ თანამშრომლობას. მოვიდნენ ჩვენთან და ერთად გავაკეთოთ კიდევ უფრო მეტი ლამაზი კედელი.